Համարջուրդ։ Համարջուրդ։ Համարջուրդ լիդերսովտը բիտքեն մեդը պատոնի զարլի, պատոնը զալ սակս զալին սերզուլի շեկիտխովի, զալին սա ինտերեսը դա ավուցիլի բելի է, միտ մետես դղեվանդել ես ուտկատ էկոլոգի ուրի պրոբլեմ եմ իզգամո դա, դավարկատ գիդե սոցիալ ուրի պրոբլեմ իզգամո։ Համարջուրդ լիդերսովտ Homeopatia sobris meornobisats, es aris batoni Genadreshvilis nashromi, romelsats zalyan magali shepatsiba mitses. Spetsialisti romelis sasporash moghatsoben da minda akhlam nashromis gershne vesavro batoni gias. Je batoni gias tsno homeopatia benzuli sitqa qolamitsit da ra nishveloba homeopatia sobris meornobas. Zogadat da shende konkrets sektor dakisot. Etset titan sitqa berznuli da zalyan saintereso targmanisaks magasko. Zgavsi, zgavsi. Amerti, situația n-a dat vreo șeilibă, au xnat, titan principial, rasa, ketev, zgomiopatia, ca să opriți mereu neobaș. Romit, a domeni, a avut ca o parte din asta. A avut ce? Nu, ce trebuie? Nia dagi, igire, sunt toți hali, ar se bobari, da, ești soro, sunt amravi, razi, garculi, tot biologii, urât, activuri, ise, nu, ce e bida, schide schoasfa, amravi, vin soro, ați soro, veli, da. Igire, procese, de rogor, să ne bisme, ugeri, ce mi-i dinu, sim, aha, tot, Цармокнуц тут кват бедерс разгаркул биологию рактиур арсебопас. Их. Нивчеребис идея, титани нивчеребис идея. Рамах кодолева шахрас мугахстанек. Сеги. Рогор уна шевинарчунат ис нивчереба, ниедак шермет им ниязгеш сатиру. Ай амисатис чуэра шевилла гавагат тадамеяне. Ну, албат первый рейк ши арунда гава пучат. Да, арунда шевит анат разгарку ули шхаме бер, он же сказат биологию ур, актиур, нитеревус, клаус не адакши. Эгари, дису клаузе ди убеду роба, да ес аре из, раз дгэнде, тхват, сам тухарот, уамрав квекне непши, да сакат вложи сабат уамрав территориевзе, сам тухарот дгэйсац хмарумен разгарку кимиур, нитеревус, ромиц, ну, битом шедаревит ценаре садзлевс куэбас, Андрос Клаус Таверс, Клаус Титон, не адакши им биологию активур разгаркул объектепс. Та арсебепсац. Бегар, хо. Посагим. А як, ткань гитерис, а сетирам да цалиян, чем тес моулоднели, па сетан ахали его, чем стом, идея шеудзе материализация. А ес рогорцева, собственно, у него. Мецит, джерерти, абат, чем она гадохедот, зогадат, ну, деори сетрагасас, моментებს რაც ჩვენს გარშემო არის და ალბათ პატარაც ფილოსოფიაში ფილოსოფიაში შევიდე წავიკითხოთ ცნობილი ფილოსოფოსები და მე ალბათ უნდა გადავხედოთ რაღაც გარკვეულ მეცნიერებს იგივე თქვა ქიმიკოსებს ან ფიზიკოსებს რომელიც პრაქტიკულად აკეთებენ და ანახებენ ადამიანობას და ადამიანს რომ ეგ რეალური თემა არის იცით მე ძალიან ხშირად ერთ-ერთ საინტერესო Magalit უყვების უყვარს, იმიტომ რომ მე პაკლებად ადამიანობა მეთმეთე სოფლის მეურნეობაში. Ეხ მაგალითები გიჩვენებ მაგალითები. Ну, არსებობს GMI-ა, ხო? და ამ GMI-ს ის თქვა სოფლის მეურნეობა იცის, იცის რომ ეს არის რაღაც გარკული მკლელი, რაღაც გარკული თქვა არსებობის, რომელიც ითვლება როგორც სოფლის მეურნეობის პარაზიტები. Იგივე და ბურნა. Да, GMI-ა ჯამს ამ ბურნოს. Да бурнос уже психологиурат, философиурат, генетикурат, физикурат, удевс раз гаркули шиши, ам чемайс. Да чем ругало, като чемайс ганцамали, да рави вот эти чемайя, да ткат да вам еще вот, да гавсна таям цкалш. Ну, что еще говорили, да вот вот ткат цона чемайс, да ткат цона яям раводенец цклис. Ne reslani, gada uvaru, trebuie să mergem în mașină, când e ceva să țale. Da, în ce e mai însă, raudenu, văd că mai gis, titan filosofiuri, da, chimiuri, raudenu, văd. Hovela este gada smaze, icleps. Icleps, văd, bădă creva. Nu, ce e mai bădă creva. Creva, am țal și ce bă, este informație, ce e mai însă, da, este țale, ce romi vas, că mai rătcat, scenarieps, izburna, romi, static, narsegops, da, soțlops, ის როგორც ამ თალღს იდეას ჯამაის ეგრევე
ან გაიქცევიდან ამ ხდება. აი ეს არის პრინციპი. აქედან გამოდინი, გამოდის რომ ნებისმიერი ზოგადად ну, сценарий იქნება, ან თქვა там რაღაც გარკვეული არსებობა, რომელსაც თქვა აქვს შხამი, ხო? არსებობს ну ესეთი ზოგადად არსებობა, რომელსაც ქვია კანტარესი. ეს არის პატარა ესეთი Пара. Этот жук. А, хоча. Хоча, хо. Ეს არის ისეთი ხოჭო, რომელიც არის რაღაც გარკული, თქვა, სხვა ხოჭების მკლელი. Да ჩვენ ამ კანტარისიდან რო გავაკეთოთ რაღაცა მსგავსი წამალი და რომ მივასხოთ ნიადაგს, სულ ყველა ის, რასაც ეს თქვა, ხოჭო, ერევა სულ ყველა მოხდება. აი გარი ძალიან საინტერესო. ახლა ამ ხოჭოს კანტარისი საქართველოში შეიძლება ახლა ბევრი არისო და ესე არის, მაგრამ საქართველოში არის ესეთი თქვა ჰეკინბაში, რომელიც პროსტატას კურნავს ამ ხოჭოთი. ხოჭო. ხო. მიდის მანდ ცოტა სხვანაირი ხოჭო, მაგრამ აი იგი ფუნქციას ასრულებს, იმიტომ რომ იქ ის არის მელაბრისი და ალევინებს ადამიანს აი ამ вот хочес нашис асуптаებს კლავს რაღაც გარკვეულ ვირუსებს და ბაქტერიებს თქვა შარდის ბუში ან თქვა ну тирмелеში ეს კანონზომიერება ეს თავარი იცოდეთ ადამიანი აი ეს კანონზომიერება და მიხვდეს რომ ნებისმიერ იდეა შეიძლება სწორად თუ გამოიყენე გადაიეროს რაღაც გარკვეულ მატერიალს. ანუ მსგავსი ხდება მსგავსის განკურნება. აუცილებლად, აუცილებლად. ანუ ახლა ახმელიაძე რო არ გიდახრება გას და არ კეთრო გამოდის, მაგრამ მსგავსი მსგავსის გარკვეულს ბულგაკოვს აქვს ყველაფერი თავის ლოსთან და მარგარიტას ესეთი რამ. იქ ერთ-ერთი გმირია. ახმელიაძე ცოტა ცნაური თემა არის. მეცნიერებმა დღეს დაამტკიცეს რომ ახმელიას იწევს ის თქვა ჭია რომელიც ჩვენში ცხოვრობს და ადამიანი რო დიდხანს და ხანძლი სვავს თქვა ღვინოს ან არას, ის ხდება ალკოგოლიკი ესე თქვა და მეეჩო არ. ჯერის ჭია ხდება ალკოჰოლიკის და მე რო არ ყოფნის ეს რაღაცა გარკვეული ნივთიერება რო შევიდეს რაღაც გარკვეულ მდგომარეობაში, გამოყოფს რაღაც გარკვეულ ტოქსინებს და ადამიანი მაგაზიანს როგორც ნუ თქვა ბახმელეს. გასაგები. აი ჩვენი ჰომეოპათიური წამლები განსაკუთრებით ეფექტურად შეიძლება მხრნელებს. აი ამ დროს რა პროცესია დახლობთ რომ ვიცხოვრებთ. ხნელებს, აი ვირთხავს, თავს რომელიც იცით ჯერეთი, ну, ზოგადად გეტებით. აი რა აიღოთ ну, რომელიმე სცენარი, რომელსაც ვთქვა, თავს რაღაც გარკვეული სუნი, რომელსაც ვერიტანს ზოგადად ვირთხა. ხო, გახსენეთ აი ეს სცენარი იმავე წესით წყალში, მიასხით იქ სადმე თქვა, ну, რაღაც რაღაც გარკვეულ ტერიტორიაზე და ვირთხა ამ სცენარის აი მიოველს ესე და ტიტნას ვერიტანს, ხო, ვერიტანს კი. და კიდე რამდენიმე სცენარის. და ის აღარ შემოა იქ შეიძლება. ანუ ერთი წეთი პიტნა შეიძლება იმდენად გადავაქციოთ, რომ ხელი ხნელებს რომ ეყოს 1000 გექტარს. 1000 გექტარს. აი თქვენ ძალიან ბევრს წერთ ამ ჩვენ ამ სტატიაში ამ მეცნიერულ ნაშრომში სოფლის მეურნეობის გამოხსნა აგრობიზნესისგან. ანუ აი აგრობიზნესს რომ შეიძლება სოფლის მეურნეობას და მხოლოდ მოგებაზე მუშაობს, აი ამის ისეთ რა, ანუ ალბათ ადამიანი ნებისმიერი ადამიანი რომელსაც მოკიდებს რაღაც გარკვეულ საქმეს, უნდა რომ ამ საქმიდან მოიგოს რაღაც გარკვეული თქვა ფული. მაგრამ სამწუხაროდ იქ იკარგება უკვე ეს რაღაც გარკვეული ესე თქვა სწორი მიმართულება და ისე ამ ფულის გამო გადადიან რაღაც გარკვეულ საზღვრებს გადადიან, იმიტომ რომ იციან რომ იქ რაღაც გარკვეული ნივთიერება თქვა, ну, ვერ დავარქვე ხოლმე, არ ვერქვევი და სხვა ნივთიერება და შეიძლება. ნებისმიერ, ხო, ალბათ არსებობს ზოგიერთი რომელიც მავნე არ არის, მაგრამ ზოგიერთი ალბათ მავნე არის და თქვა შეიძლება დღეს მიასხა და მიიღო რაღაც გარკვეული შედეგი, то есть გაგიზარდეს რაღაც გარკვეული კულტურა, მაგრამ ხვალდაზე ეს ნივთიერება უნდა მიასხა სამჯერ მეტი. გავიდეს კიდე 5 წელიწადი, კიდე 10 მეტი და საბოლოოდ ნივთიერება კარგავს თავის ესე თქვა მეს და თავის დაცავ მექანიზმებს და ის ხდება უკვე ანუ მიწა ხდება გამოუშვებდაგან უნაყოფო. ჯერ თვითონ სცენარი ხდება მიწაზე, ეს უკვე მეორე საკითხია. მიწაში ამას რო უშვებენ ესეც როგორც ვთქვა ნივთიერება ქიმიური ამ ბიომასას კლავს ამ ნიადაგში.
ერთ გექტარზე ნიადაგის ზოგადად ეს დათვლილი მეცნიერებით უნდა იყოს მინიმუმ 50 ტონი ბიომასა. Და როდესაც ის თქვა იკლებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ნიადაგი არის მკვდარი. აი ამ ქიმიური საშუალებით სამწუხაროდ ნიადაგს ნელ-ნელა ანადგურებენ და კლავენ აი ამ ბიომასას და ეს გამოიწვევს მე რაღაც ახალ დაავადებებს, ეს გამოიწვევს მე რაღაც გარკვეულ პრობლემებს. Agres, abat izdrama vidaro, deset kart adamianovo metnaklebat chaykhida sam protsesebshi da normalurats zustad damshavs, no, takvat nebismeri, takvat kulturis da tes izdros es niadak. Anu sheidlo miwidet im tromde ne dai momentam protses niadak sektor gamovseda gari gakhteba qolapristvis. Es zalyan beuri samtsukharot zogat svatosob fekhnebshi niadagi ari uqe ktari. Nu sunt cuvoze, este slavă procesi, dreze greobit, imidens, kazahetši. Rodi se comuniste, de drus, rodi se comuniste, de sataveši, mașin amușavden, ajam bambas. Da, imi svi sro, es bamba, aje rotuga, mosuli. A s hodim, zemodem kimi, es drum, mitro helit, magis da groba, da imi tvat, da razgarguli, mankane, mitro razkonda, ზანერთული იყო და ყოველწელიწად საერთოდ რო ასხავდნენ განადგურეს ნიადაგი და იქ ეხლა მე ზუსტად არ მახსოვს მაგრამ რამდენიმე 1000 ჰექტარი აქვს ქტარი რომელსაც სჭირდება რეაბილიტაცია 100-150 წელიწადზე მე ვნახე თქვენს ლაბორატორიაში ყაზახეთთან ჩამოტანილი მიწა რომელსაც თქვენ უკურნალებთ კი არ მეც და ჩავატარე რეაბილიტაციის პერიოდი მე დღესაც მომიტანეს სვათაშორის თქვენარიზეთ დღესაც მომიტანეს მე მგონი 2 კილო ნიადაგი ისევ ყაზახეთიდან ხოთ რაღაცა სხვა რაიონიდან კაცი ჩამოვიდა და მოიტანა იქაც იგივე სიტუაცია არის იმიტომ რომ ის ნიადაგი რომელიც მე ჩამოვიტანე ახლა ყაზახეთში ნაყოფიერად და არის ეროვნულ რაიონში ჩამოვიტანეს ის ჩემი თქვა წებში სამ კვირაში პრაქტიკულად აღდგა და მე დავთესე იქ რაღაც გარკვეული მცენარები და ხარობს ანუ რახან კარგი შედეგი მიიღო სხვა ყაზახებმაც ასე ვთქვა. კი, ეტნა ის იქამდე მივიდა ეს. გასაგები. ამბავიდან. აქ ახლა ერთი მაგაზე დამჭა თვალილა კარგახანი უყურებ აქ ასეთ ფრაზარი ასეთი რომ სავსები და საშვებია რომ სოფლის მეურნეობა მრეწველობაზე მეტად აბინძურებს გარემოს. აი ეს მაინტერესებს. ნუ ეს ქარხნები ახლა წარმოიდგინე ქარხნები რომლებიც უშვებენ ამ დინარეებში ათასობით ტონა ხამქიმიკატებს და ანუ ნუ ძალიან იურია მაგის ასე ისე აი რაღაც გარკვეულ ნიტრებას და დაამუშავეს ტოქსიკურ ნიშნებით ნიადაგი ნუ სადღაც წამოვიდა წვიმა ეს ტოქსიკური ნივთიერება წვიმამ წამოიღო ქვეშ ეს მერე გადადის იმ წყლებში ხო და საბოლოო ზღვაში ანუ ზღვაში აუცილებლად და საბოლოოდ იმიტომაც ეხლა ვინც იცის ეს სტატისტიკა უამრავი, ესე ვთქვათ, ცოცხალი ელემენტი ოკეანეში მკვდარი. უამრავი, თან ხდება და ხდება. მე აღარ ვამბობ თევზებზე. ბატონო, კარგახანია ვერც ლაპარაკობენ ეგრეთ წოდებულ გენურ ინჟინერიას. აი თქვენ გიწერიათ, რომ ამ გენური ინჟინერიასთან დამყარებული ოცნებები ხანდახან სიბრიყეში გადადის. რა გაქვთ ხედველობა შე რა შეჩნებიან ხო მე გეტყვით ეს ძალიან საინტერესო თემა არის ეს არსებობს მე რამდენიმე ჯერ ჩვენ აქ გვქვით ნებისმიერ თქვა ცოცხალ ორგანოებს აქვს თავისი რაღაც გარკვეული თქვა ქრომოსომა და იმ ქრომოსომის თქვა ან თქვა ნუ ნიუტერის რაღაც ძდებს ეს გენური თქვა ინფორმაცია იმას აქვს თავისი კანონზომიერება იცი და ის ხო მრავლდება და ამ თავის ინფორმაციას გადასცემს მოავალთაობას. და როდესაც ერევიან აი ამ პროცესში, აი ეს გადაცემის უნარი ირღვევა და საბოლოოდ შეიძლება გადაიზდეს ისეთ თქვა ფორმაში, ეს ხო სულაფერ ელექტრომაგნიტური ველის საშუალებით ხდება. და შეიძლება ისეთი ფორმა ელექტრომაგნიტური ველის წარმოიქმნას, რომ ის თავი მოკლას. აჰა. და გამოიწვევს ეს აპოპტოზი, რაც ნუ ბიოლოგიაში ცნობილი ფენომენია. გარკვეული რაღაც გარკვეული ქიმიური საშუალება ან რაღაცა ფიზიკური ზემოქმედება იწვევს თქვა ოპოპტოზი, то есть თავის დაღუპვა, თავის შეჭმა, ასე. აი ეს შეიძლება არასწორი ისე თქვა ქიმიური საშუალება ან თქვა რაოდენობა თან სიხშირით გამოიწვევს იგივე პროცესი. და მე სწებსი გამიკეთებდით, მე ვიცი, მე მგონი
მაშინ როდესაც ლაპარაკეთ, მეთქი რომ იგივე კაჟი რომ დაამუშავა რომ მიასხათ ნიადაგს, ის მისცემს რაღაც გარკულ სტიმულს ნებისმიერ კულტურის ზრდის. მაგრამ ორჯერ რომ მიასხათ, ის გამოიწვევს აი ამავოპოტოს. ხო, განაგურებს. მაგრამ ეს ხდება სულაფერი იმენა იქ, აი ქრომოსომაში, სადაც იქ დაგროვილია გენეტიკური ინფორმაცია. Da, ik. Ramas una imushava sam informacija. Ki, romets mere titan drois mikhvedit randomni aris ram kultura samne dro chiliba gatarvis. Karmas azlebs, rogor unda ikvebos, rogor unda gaitsmindos, ran ragasa shlakevis, rogor unda gadna gadaitanos, tvat mze, tvat sitsile, es kosmoperi genuri informacija, es kosmoperi chatserili aks. Da em chatserlis, ra chatserilia, ro amoviqo da mosbot is scenarian adamianiski. Magas nebismeri raz garku zemokmedebs verari tans da mogdeba vtkat tavisnebs magunam mekitkhas ustats akhlme es produktebi romelis am genuri inženeri shedegat miigeba ramdenat adgeba adamianis organizmis da ramdenat sasargeblo no ai dres chven webzit covids va ie ipo covid e kham shemovida kide akhali dasakheleba gas maksos ხოლ ელოდებიან კიდე სხვა ეს როგორც თვითონ მეცნიერება გადის რაღაც გარკულ ევოლუციას და სხვა შტამსელებიდან ის კი მაგრამ ეს ხო გენურია ერთი გენი იყო მეორე გენში გადაიზარდა და საიდან წარმოიქმნა ეს უოფერი ზოგადად ეს წარმოიქმნა იქიდან რომ ეთქვა ჩვენ არასწორ არ ეს თქვა სუფთა წყალსო და ჯანს რაღაც გარკულ და ბინზურ რაღაც სცენარის სხვა ხელოვნურ ჩეკნის ხო იმიტომ რომ იქ გენი დაირღვა ჩვენო ამ ჯანს ჩვენი გენი ეს ხო ძალიან იოლე მაგისაც ხო ადამიანო რამდენი საუკუნეები ცხოვრობს დედამიწაზე და ჯანდა ზოგადად სულ რაღაც გარკულ ზოგადად ვარშს და ორგანიზმი შეისწავლა ეს თვითონ ვაში ის რაღაც გარკვეული ბიოველი, მე აღარ მომ ქიმიოს შიგნით კომპონენტებს და რეგულობდა როგორც სხვა დადებით პროდუქტს, რომელიც იძლევა და რაღაც გარკვეულ უკეთესობას რაღაც გარკვეულ შემთხვევაში. ანდა თქვა უბრალოდ აზრდა ორგანიზმ იმისთვის, რომ ორგანიზმს თქო არ კონდეს რაღაც გარკვეული ენერგეტიკის დაკარგვის მომენტი. იცით, ძალიან უცნაური თემა არის. მე ხო ძალიან ნუ არის ვინ გადაგეს ვერ არა სულ ყოველას გონია რომ ჩვენ ალბათ ხდებით მაშინ როდესაც ჩვენ გვაკლია ენერგეტიკა ენერგია გვაკლია ეს არის ცრუ ინფორმაცია იცით ეს ძალიან იოლია და ეს ზოლოფერი ცენარში სიგივე პროცესია აი ჩვენ ვართ შექმნილი ატომებისგან ატომს აქვს თავისი რაღაც გარკვეული თვისებები ხო პირველ რიგში ეს არის ელექტრონის ტრიალი ნუ სულ ყოველ ატომს აქვს თავისი რაოდენობა ელექტრონების და ჩვენ რაღაც გარკვეული ესე ვთქვათ ჯუჭკი შევიდანით ორგანიზმში და ამ ორგანიზმს დაჭირდება ამ ჯუჭკის ვთქვათ რომ მოერიოს მაგას რაღაც გარკვეული ენერგიის დახარჯვა იმისთვის რომ მოერიოს, მაგრამ ამ დროს მიდის ენერგიის დახარჯვა, ენერგიის მომატება, იმიტომ რომ ეს ელექტრონების ტრიალი მომატებს და ეს უარყოფითი, ესე და უარყოფითი უკვე ზედმეტი ენერგია, მე რიცხავს დანარჩენ პრობლემას, იგივე თქვათ გენურ ინჟინერიაში რაღაც გარკვეულ ცვლილებებს, რომელიც თქვათ მოიტანს ხვალზე კიდე ახალდაბადებას. იგივე ხდება მთელ სუპერზე, ეს რაც სოციალია დედამიწაზე. გასაგებია. და კიდევ ერთი ახლა ჩვენ დრო გავგვირვის ხოლმე ხშირად ძალიან იმას რა ქვია, სწრაფად და აი ეს ამ წინადებას უნდა გამოხილოთ თქვენი აზრი ხო? აკადემ მთელი ძალისხმევა ფოკუსირებული იყო მამლებებზე და დაავადებებზე. როგორც პრობლემის სათავე და სინამდვილეში თქვენ წერთ რომ აქ ამაზე კი არ მეყოს ფოკუსირებული, რა თვითონ სცენარზე უნდა იყოს ფოკუსირებული. აი ეს აგვიხსენეთ როგორ აი ეს როგორ ანუ სცენარი როგორ გადადის, რომ ერთ მამლებელმა რა მეტააკლოს და ერთ სხვაზე მარაფი. ეცეთრა როგორც ადამიანი, როგორც სცენარი, რომ ეს გაიარა ეს ისტორიული გზა, სულ ყოლა სცენარს აქვს რაღაც გარკვეული იოზ მაგას ქვია ენზიმები, ნიუტერები, რომელსაც სპეციალურად გენეტიკურად აქვს იმისთვის, რომ ებრძოლოს რაღაც გარკვეულ დაავადებებს. როდესაც ჩვენ ამ რაღაც ვთქვა ნიუტერებით, ქიმიურ ნიუტერებით შევდივართ ნიადაგში, აი ეს ენზიმები აღარ ჭირდება ამ სცენარეს და აი გენეტიკურად შემდეგ თაობაში ეს ენზიმი იმ თქვა სცენარეს აღარ აქვს. აკენაგავი მაგას აღარ აქვს ბრძოლის უნარი რაღაც გარკვეულ პრობლემასთან. და მაშინ ეს პრობლემა ჩვენ უნდა შევცვალოთ რაღაცა გარკვეული ქიმიური საშუალებებით. მაგრამ
ის რაღაცა პრობლემა რომელსაც ჩვენ ვებზით ისიც ცოცხალია ის შეისწავლის ამ ქიმიურ საშუალებას მეზო ჩვენ ხვაშები რა თქვა ისეთი ქიმიური საშუალება გამოიყენეთ რა სცენარისაც მოკლებს და იმასაც მოკლებს ჩვენ მინდა რომ სცენარი დაჭერდეს და ის მოხდეს მოხდეს კი არა ის გადის რაღაც გარკულ გენეტიკურ ესე თქვა გზას ხო თვითონ თავისი ფილოსოფიური და ენერგეტიკული რაღაც გარკული ჩაწერილი ინფორმაციაა და იცვლება. ისევე და ის ქიმიური საშუალება ყოველგვარ არ მუშაობს. მას სული დასაჯერებელი ხაზრა ვიცოდ რა ვირთხა მაგალითად რომ ამ თავი რომ შეესწეოდა ნაცეს ანკალია მოასხამდნენ ესენი მას ქიმიონით ჩდებოდა. ახლა არაფერს არ ვასხამთ ამას შეხედვით მაგრამ სცენარისეთ ის ვეღარ ეკარება ეს არის ჩემთვის სული ასოთმე. ანუ რას ვაკეთებთ ისე რომ სცენარეს ის ვირთხა ის თავი აღარ ჭამს. იცით რა არა რა თვითონ სცენარეს აქვს თავისი ნივთიერება. ხო, ეს მაინტერესებს. თუ სცენარი ჯანმრთელია, სცენარი არის ცოცხალი არსებობა. მაგასთან ადამიანი რომ მიდის, ის გრძნობს ცუდი კაცი მოვიდა თუ კაი ზოგადად. გასაგებია. და იგივე გრძნობს მტერს. და რო ხედავს რომ მტერი სადაც თქვა გვერდზეა, ის გამოყოფს არის გარკვეულ ნივთიერებას და ამ ენზიმებს, რომელიც უან სუნის სახით იქნება, ან გემოს სახით იქნება, იმ თქვა პარაზიტისთვის რომელიც მოვიდა შეიძლება ხდება უსარგებლო აღარ უნდა შეიძლება ხო და იმიტომ რომ ეს ფენომენი კანონზომიერია ეს არის ადამიანობის დედამიწის ფინანსის კანონი არსებობის ნაციონალური არც ერთი ბაქტერია არც ერთი ვირუსი და არც ადამიანი და არც ერთი ცხოველი და არც გასაგები ანუ შევაჯამოთ ახლა ეს ყველაფერი ესე იგი სადაც ძიანა მონოკულტურებს როგორც თქვა ჰომეოპათი არის საუკეთესო გადაწყვეტილება ამის თქმა მინდა მე ხო ისეთ ერთი რაღაც ის თქმა მინდა მე კიდე სუყულა კულტურას ყავს რაზე გარკული კომპონენტები და ბევრი იცის ისეთ ხოლას მე ნანა ზოგიერთი არის ის მაგრამ აი ზოგადად წესავენ რაღაცა თქვა ნუ ხორბალს აუცილებლად რაღაც გარკულ რაოდენობით თესან კიდე რაღაც ის კულტურას რომელს დამცავიც არის და ამ დროს აძლევს იმ დადებით ენერგიას იგივე თქვა ხორბალს რომ ხორბალი გაიზარდოს ჯანმრთელი და ძლიერი ეს კანონზომიერია და ჩვენ ზოგადად ეს მომენტი შევისწავლეთ და მეახლობით ვიცით რა შემთხვევაში რომელი სცენარი რომელ წერტეთ უნდა დაიცეს ჯერ ერთ როგორც დამცავი და მე კიდე როგორც სტიმულატორი ეს კანონზომიერია ეს კანონია და გლეხები იცოდნენ ეს აგრეხე მაგასაც ჩემ ლობიოს წესავდნენ მე ნახში მასწოს მე ანყანაში ყახ წესავდნენ შეიძლება კონგრესში მე სამწუხაროდ ქალაქში გაზრდილარ და ეს სოფელი არ ვიცი მაგრამ მე რას მინახავს შეიძლება ბავშვობაში ხო მაგრამ მეც მინახავს რამდენიმე ჯერ და შემეკითხია და ამიხსენს რომ აი ამიტომაც წესავდი რომ ერთმანეს როგორც იმუნიტეტს და ძალას აძლევენ რომ ხო სპაჩორი საუკეთესო კონგრესი ძებოდა იქ სადაც სიმინდი იყო და წესავდნენ რომ მიდიოდნენ სიმინდს აღებდოს კონგრესი რაღაც სასწაულად ეს გლეხები ისეთ ისოდენ სულაფერი პრაქტიკიდან გლეხური სიმძნე მაინც დაგროვილი ისტორიულად და ჩვენ ახლა ამ ისტორიას ატომღაც დაეხავთ გასაგებია ხო და ეს იყო ძირითადად საკუთარ ნახევარს მოკიდ ამისაც შემდეგ გაცემას კიდე გავავრცელებ ამ თემაზე საუბარს თემა ძალიან საინტერესოა ამოუწურავი თემა არის და ჩვენ ძალიან მინდა რომ რაღაცნაირად ბატონიგიას მეთოდები დაეხმაროს ხაფტო სოფლიშე ბატონიგია ბატონიზალი უკვე საკმაოდ ზოგადად წლოვანები ვართ და აქ ლაპარაკია ჩვენი შვილების და შვილიშვილების ხოლმეს დღესა და აქედან გამომდინარე მე ძალიან მოხალული ვიქნები თუ ხალხმა ის მოისმინა და არ ვიცი ალბათ მე და ბატონიზალი გამოვშვებ ბროშურას აღწერს უყოლაფერს და მივაწოდებთ ადამიანებს ნაიმ გლექს უყოლასო წაიკითხონ და მე პრაქტიკაში გასვენოთ ამ ეს გასვენო მაგის ძალიან იოლია აქ დრო არც დაჭირდებათ აი ეგეთ და დაწესე სახლის პირობებში ნებისმიერი კულტურა და სამ დღეში ერთ კვირაში ხედავთ შედეგს თქვა ამ წყლის უფრო კაია თუ იმ წყლის უფრო კაია ამ წყლით მოკლავთ თუ გაამრავლებთ ეს მართლა კარგი იქნება ბატონო ესეც ბროშურის გამოშვება მე თქვენი იმედი მაქვს კი ბატონო მე თქვენი იმედი მე ზოგადად ნუ ლაპარაკი შევიდა და რაღაც გარკულ ცდებს აკეთებ შეიძლება რომ წერას მაინც თავისი ნიჭი აბზა თავისი საშუალო წერა ჩემზე იყო ბატონო იდეები თქვენზე იყო კარგად იყავით დიდი მადლობა ჩვენ მოვაში კიდე შეხვდები და დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენ ესე თემები ლაპარაკობთ რომ ეს საინტერესო თემებია და მე არის ვიღაცას ალბათ მოეწონება და დაფიქრდება და
ან წაიკითხავს სადაც ან ჩვენ მოგვაწევებს მოგვცემს ინფორმაციას ან შეხვდება ან რაღაცა და დაგეხმარებით. მადლობა ახსენეთ ყურადღებისათვის. ისურვებთ მშვიდობიან პირას და ყველა ომის სასწრაფო დამთავრებას კარგად დაგეგმოთ.